უკესრულწლოვანი ვარ და ერთ თვეში პირველად მეძლევა საშუალება არჩევნებში მონაწილეობა მიიღო. სამწუხაროდ, ჩემი ახლობლების უმეტესი ნაწილი არც კი აპირებს ამ პროცესში ჩართვას, განსაკუთრებით კი დედები, ბებიები, დიასახლისები, რომლებიც პოლიტიკას კაცის საქმე დაგეგმავენ და სულ ნიჰილებს ავლენენ. სწორედ მათ მინდა მოუწოდო, რომ მხოლოდ არჩევნები დემოკრატია არაა, მაგრამ არჩევნების გარეშე არსებობს დემოკრატია. საქართველოში პირველი მრავალპარტიული არჩევნები 1919 წელს ჩატარდა, სადაც ქალებიც იღებდნენ მონაწილეობას და იმავე უფლებებით სარგებლობდნენ ისიც მამაკაცები. მეტიც, კრების 130 დეპუტატი და 5 ქალი იყო, რაც იმ დროისთვის წარმატებად ითვლებოდა, ვინაიდან რადგანაც ხმის მიცემის უფლება ქალებს სხვა ქვეყნებში ასე ადვილად არ მოუპოვებიათ. სხვაგან ქვების როლი, დამცირების სატანით, მათზე ძალადობით, საკუთარი სისხლის ხვრით სცილობდა, რომ ყოველ ახალდაბადებულ გოგონას ისევე ქონოდა არჩევნებში მონაწილეობის უფლება, როგორც მათ ძმებს. იბრძოდა, რათა დღეს ჩვენ თავად შეგვიძლია საკუთარი სურვილისაგან მოქმედება და არ ყოფილიყავით დამოკიდებული სხვის ნებაზე. ახლა თვალწინ მიდგას დოკუმენტური კადრები, სადაც ერთ-ერთი აქტივისტი პოდრომზე ფეხებში უვარდება მეფისხას და ადგილზე იხუპება. ეს კი მხოლოდ იმისთვის, რომ ანახოს ხელისუფლება საკუთარი იდეოლოგია, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ადამიანისთვის გაგაჩნდეს ხმის მიცემის უფლება. 2012 წლის გომარეობით საქართველოს მოსახლეობის 52.3% არის ქალი. სწორედ ამიტომ, მინდა მოუწოდო ყველას, მასწავლებელს თუ გამყიდველს, დიასახლის თუ მკერავს, თქვენ ხართ ნახევარი საქართველო. წადით არჩევნებზე, არჩევნებზე, რომელიც ყველაფერს ვერ შეცვლის, მაგრამ მის გარეშეც არაფერი შეიცვლება. შენი ამ ერთი ხმისთვის წლების წინ თავი გასწერეს, რადგან შენი ხმა ჩვენი მომავალია.